ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის სტუდენტებისთვის კონკურსი აცხადებს ჰუმანიტარული მიმართულების სტუდენტებმა კორნელი კეკელიძისა და ილია ბულაძის სახელობის 6-თვიანი სტიპენდიის მოსაპოვებლად მოკლე სამეცნიერო ნაშრომი უნდა წარადგინონ. მსურველებმა ერთი თვის ღარიბში ელექტრონული სააპლიკაციო ფორმა უნდა შეასონ. სტიპენდიის მოპოვება ქვეყნის მასშტაბით ყველა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტს შეუძლია. კონკურსის მიზანი სამეცნიერო კვლევითი მუშაობის წახალისებაა. ჩვენ ყოველწლიურად ყავს 4 სტიპენდიანტი, რადგან სტიპენდია გაიცემა 6 წლის განმავლობაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სტიპენდიის პროგრამა იყოს არა მხოლოდ დედაქალაქში კონცენტრირებული უმაღლესი სასწავლებლებისათვის და აქ მოსწავლე სტუდენტებისათვის, არამედ რეგიონებიც ჩართული იყოს სამუშაოში. ამიტომ დოკუმენტაციის მიღება წარმოებს ელექტრონულად. კორნელი კეკელიძის სტიპენდია მიიღო 2010 წელს, როდესაც ახალ დაწესებული იყო ეს სტიპენდიის პროგრამა და მე ვიყავი პირველი სტიპენდიანტი ამ სტიპენდიის. თანხა თავისთავად დიდი არ არის, მაგრამ ეს კარგი სტიმული იყო ჩემთვის და მან ერთი წლის შემდეგ უკვე აქ თანამშრომელიც გავხდი.